პატრიარქის სული ზეცაშია. 17-ს ითვლის მარტის კალენდარი. ღამე დადგა მდუმარე და ცივი. პატრიარქი მძიმედ იყო ავად, დრომ ჩაუქრო საქართველოს სხივი. მოხუცი პატრიარქის კალთებს თვით უფალმა მოგვეცილა ღამით. პატრიარქის სული ზეცაშია, ვამაყობდით ჩვენი წმინდა მამით. ილია მეორესთან ახლა უფალი და ანგელოზნი ცაში. გალობენ და ფრთებქვეშ გვიფარავენ. პატრიარქის სული ზეცაშია, საქართველოს ერთ ლურსმანს პარავენ. როგორ ზიდა ქვეყნის ჯვარი მხრებით. თაობები ეპოქებში გვზარდა. მადლი იყო, მადლისათვის გვლოცა, ვინ შეძლებდა პატრიარქის გარდა. ორამდენი იცხოვრა და აკეთა, ორამდენი ჟამი აგვაცილა. მიაღწია 93 წელს, მერე სული ზეცად გაცილა. დრო და ლოცვა შეალია ქვეყანას. მისი ლოცვით გვაარსება, გვზარდა. პატრიარქის სული ზეცაშია. ღმერთიც არის პატრიარქის გარდა..